მოგესალმებით, საფო დით ჩაილურში მდებარე. ყოველთვის გვთის მშობლის მიძინების სახელობის ტაძრის დინამძღარი მგდელი თეიმურას ქორიძე მობძანდით მამათაイბურას ძალიან დიდი ბადო. დინამშიდობის ტომარი. ჩვენ დღეს გვინდა მაყურებელს შევთავაზოთ рубрика ქრისტიანობა, მსოფლიო და ქართული ლიტერატურაში და გადავწყვიტეთ რომ დღეს ვისაუბროთ შექსპირის უკუდა ტრაგედიაზე ნაწარმოებზე მეფელირი, რომელიც მსოფლიო ლიტერატურის მანათობლად არის მიჩ내ული და ამობენ რომ ეს არის ასევე შექსპირის ეს ოღონდ ტრაგედიათა შორის უზენაესი, ანუ ყველაზე მთავარი, ქმნილება. თქვენი აზრი საინტერესოა, თქვენი დამოკიდებულება პირადად როგორ ხართ განწყობილი ამ ნაწარმოების მიმართ. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა და მინდა ჩემს საუბარში დავიწყო იმით, რომ რატომაც გადავწყვიტეთ ის რომ აგვერჩია ეს შესანიშნავი ტრაგედია. თუ შეიძლება ტრაგედიას ერქვა შესანიშნავი, მაგრამ ნუ ეს არის ხელოვნება. მე მინდა რომ ეს მიუძღვნა თითეულ უკრაინელ ადამიანს და მე უძმა რატომ ეს თვითონ განსაჯო სწ და ეს ც მსжеლოვესთვის და მოტოია თითეული ადამიანის ეს იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ ჩვენ რასაც განვიხილავთ, რომ ლიტერატურულ ნაწარმოებსაც განვიხილავთ, ეს ყველაფერი არის სამჟელო და ჩვენ არაფერს არ ვამტკიცებთ, ხო? გამორჩ ხულია რომ ლიტერატურაში რაღაც დაამტკიცო. ეს არის ხელონებარი ზუსტად ის, razor's unda imsjelo, razor's thundats unda ikamatho da <small> razor's ჩემი საკუთარი მოსაზრება unda gakachndes. და ამიტომაც მე კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ ეს ღევანდელი ეთერი და ეს ღევანდელი ის მინდა ზუსტად იმ ხალხისადმი თანაგრძნობით დაიწყო რომელიც ეხლა ყველაზე მეტად არის ტრაგიკულ მდგომარეობაში და ფიქრობ რომ მეფელირი ეს არის პიროვნება რომელსაც ყველა ადამიანი საკუთარ თავს ნახავს არ მეგულება დედამიწის ზურგზე ადამიანი რომელიც ამ საუცარ პერსონაჟი საკუთარი თავი არ დაინახოს. აი ძმარიც ნერფელირი. რატომ არის ის ესეთი საინტერესო, რატომ იწوعს საუკუნეების გამავლობაში ინტერესს და რა არის მასში ესეთი მომნუსხველი? ალბათ ყველაზე მთავარი მასში რაც არის არის ის რომ ის მისი პიროვნება და პიროვნულობა როგორადაც ამა შექსპირი წარმოაჩენს არის ყველა ადამიანში ის თვისებები, ის ცხოვრებისეული მოვლენები, აქ ჩვენ გვხვდება და აქ ჩვენ გვხვდება გულწყლელობაც აქ ჩვენ გვხვდება უთქმელი სიყwarlულიც და აქ ჩვენ გვხვდება გამოთქმული სიყwarlულიც რომელიც თფელი არ არის ანუ ყველა ის განცდა და გრძნობა რომელიც ადამიანის ხრობაში შეიძლება იყოს ეს შექსპირმა მეფელირში ჩადო იმიტომაც არის მარადილო იმიტომაა ეს მარადილო და საოცარია რა რომ აი ხო ჩვენი რუბრიკა იმ სახრობებში მას რო ჩვენ გავაკეთოთ პარალელები კრისტიანובასა და ლიტერატურას შორის. და ამ შემთხვევაში კრისტიანובასა და მეფელირშ შორის. მე პირველ რიგში რაც, როდესაც წავიკითხე, რაც გამახსენდა, რაც გამახსენდა პირველ რიგში ეს იყო ის ბიბლიური ისტორია, რომელიც უკავშირდება მართა ლოდს. დიახ. როდესაც ადამიანი ცხოვრობს წმინდათ. ადამიანი ცხოვრობს, э, ასე ვთქვათ, კარგად, მასაც ყველანაირი პიროება და Але гаремоში, სადაც წესით ის უნდა იყოს цოდვით დაცემული, მაგრამ ასე არ არის. მაგრამ ხდება რა, გამოდის გამოდის, ესე თქვა, სოდომიდან, ანუ სოდომის გასასვლელში ცხოვრობს, გამოდის და შემდგომ ხდება მისი, ესე თქვა, цოდვით დაცემ. როგორც წესს შვილები ესე თქვა, მასთან цოდვით დაიცებიან. А як ад ту член ам параллельс гаворит? შევხედავთ ერთ ძალიან საინტერესო მოვლენასრო. მე პელირი შემთხვევაშიც აქ არის შვილების მიერ მისი ღალატი. ერთის მხრივ ისინი ეფიცებიან მას სიყალულს, ეს უნსროს შულს არ ეხება, რომელიცაც გულს ფელად უყრის ყველა გულს ფელად სამხედრო რომელიც იყო თავად მეფელირი მაგარიყა. აი ეს არის ადამიანური ცხოვრება. აი ეს არის საოცრება. ხანდახან ჩვენ ხო აი რომ დავაკვირდეთ გონია რომ ის არის ყველაზე ერთგული ადამიანი, ვინც ყველაზე მეტად სასიყოლო სიტყვას გეუბნება. მაგრამ სინამდვილეში, ვისაც ამ სიტყვის თქmar შეუძليا ის უფრო მეტად ერთგული აღმოჩდება ხოლმე. და ჩვენ ახ შეგვიძლია იოანე ხვთვის მეტყოლეს და იუდას მაგალითი მოვიყვანოთ, რომდესაც მაგალითად იუდა მოციკული გაყიდეს, ხო? გასცემს ქრისტეს და იოანი ყველაზე პატარა, ასევე ყველაზე პატარა როგორც მეფელირჩი, ყველაზე პატარა შვილი ბოლომდე რჩება ჯვარცმასთანაც კი. მაცხოვართან ერთად. ასევე ჯაკ ჩვენ შეგვიძლია მოიყვანოთ პეტრე მოციქულის მაგალითი. ადამიანის რომელმაც თავის ცხოვრებაში ნახა გაცხემაც და თავის ცხოვრებაში ნახა აღიარებაც, სიმართლეც, მოწამეობაც და სულითвиси დაზდო ქრისტესთვის. ანუ ეს არის იმდენად ცხოვრებისეული, იმდენად შინაგანი, იმდენად ყველაფრის გამომხატველი, რომ თელმამ სოფლიო ამას уцода шекспиრის э вот так, че بيقولо, вот так ყველაზე საуკეთესო. დიახ, товарი ყირდება ხო, აი ესე ამ. აი, ყველაზე მთავარი. და ალბათ მისი пиროვნებასგან აპირობებს მე ვიტყვი. მისი пиროვნებასგან აპირობებს шекспиრის ტრაგედიებს. э თქმემდე ზუსტად, რა თქმა უნდა, მისი ცხოვრება კიდევ ცნობილი არ არის. მაგრამ რაც ცნობილია იქიდან გამომდინარე ეს არის ძალიან ტრაგიკული პირवणობა. დიო. ზოგადად ჩვენ ასწავლებთ ყველა საერთიანებს და ახასიათებს აი ზალაუფლებისთვის ბრძოლა და იმ ადამიანური გრძნობების წინ წამოწევა, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ. ეს ყველა ნაწარმოების გასდევს ლაიტი მოტივად, მაგრამ აი მეფელირი რითი არის გამორჩეული და რითია განსაკუთრებული. ეხლა თუ თქვათ ჩვენ გავიხსენებთ ნაწარმოების დასაწყისს, იქ ჩვენ სულ სხვა მეფელირს შევხვედით, შემდეგ აი პროცესი უკვე როგორ ვითარდება სიუჟეტი, იგი და გამომდინარე იწולהება თვითონ ეს პერსონაჟიც და ბოლოს სულ სხვა მეფელიri არის. აი, როგორი არის მისი სულიერი მდგომარეობა დასაწყისში, შემდეგ აი სადღაც შუაში და ბოლოს, როგორიცולה. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ალბათ სამი მეფელიri. დიახ. ანუ სამი პროცესი მეფელირის ცხოვრებაში და ასევე მაგალითად მოვიყვან სამ პროცესს წმინდა მოციქული პეტრეს ცხოვრებაში. და ზუსტად ჩვენი რუბრიკა ზუსტად ამას ემსახურება. ეს არის ადამიანის რომელსაც გულწრფელად უნდა სიკეთეს კეთილი ადამიანია, რომელსაც შილები უყვარს, კარგი მეფია. კარგი ადამიანია, კარგი პიროვნება, ყოველფრით გამორჩეული, ყველანაირი თვისება აქვს, უნდა რომ შილებსაც უყვარდეს. რა თქმა უნდა, მაგრამ აქ ერთი ნაკლი. გულუბყვილო გულუბყვილობა შეიძლება ვიღაცამ ესე აღიქواس რო თითქოს რა ენდობა ადამიანს და ამაში ცუდი რა არის. მაგრამ იმდენად გულუბყვილო რომ მას ანუ ეს წარმოუდგენია სიყwarlული რომ თუ მას სასიყოლოს სიტყვა შვილი ეტყვის რომ მეშენ მიყარხარ თავისუფლებაზე სამყაროზე დედამიწაზე მეтат მიყარხარ მას გონია რომ ეს არის ნამდვილი სიყwarlული ანუ ყელაფრის ჯერა ანუ ანალიზ არაკეთებს რაც მეფეს აუცილებლად ჭირდება რომ მეფემ ანალიზი უნდა გააკეთოს და საბოლოო ჯამში ეს იწევს იმ შედეგს რა შედეგამდეც მიდის ანუ დაცემული მეფელი მაგრამ შემდგომ რა აღადგენს მეფელირს? ისევ სიყვარული. აი საუცარია შექსპირი, იმიტომ რომ ჯერ გвихატავს აი სიყვარულს ორ სახეს წარმოგვიდებს. ჯერ გвихატავს სიყვარულს, რომელსაც შეულია ადამიანი მოკლას, ანუ მხოლოდ სიტყვით ნათქვამს და საქმით არ გამოხატავს. და შემდგომ გვანახებს სიყვარულს, რომელიც სიტყვით ნათქმეი არ არის, მხოლოდ საქმით არის გამოხატული, რომელსაც შეულია დაცემული და მკვდარი ადამიანი ფეხზე წამოაყენოს და გააცოცხლოს. აი ესე საуცрад დახატოს შექსპირმა შეუძლია დახატოს ალბათ მხოლოდ შექსპირმა მეფელი და იმიტომაც არის ეს უნიკალური და იმიტომაც არის ყველაზე ალბათ ვითყვი ამ და გამოვიყენებ ამ სიტყვას უნივერსალური პერსონაჟი უნივერსალური პერსონაჟი იმიტომ რომ ყველა შეუძლია მაშინ ახოს საკუთარი თავი და როგორც დავიწყე ამ კითხვეზე პასუხის გაცემა, რატომ გავს ის პეტრე მოციკულს. გავს იმიტომ, რომ პეტრე მოციკული მანამდე იყო ჩვეულებრივი მეთევზე მებადური, რომელიც თავის ცხოვრები ცხოვრობდა და თავის ჩარჩოებში იყო. შემდგომ, როდესაც მაცხოვარი მას მოუწოდებს და როდესაც მაცხოვარი, უფრო დააკვირით, ხდება პეტრე მოციკულის შემთხვევაში. ჟერარი სიყვარული, რომელიც როდესაც ქრიস্টে გასცემს მის მიმართ, შემდგომ არის პეტრომოციკულის შეცდომა და მეორე ისევ სიყვარული, რომელიც აბრუნებს პეტრომოციკულს იმ საკუთარ თავთან. და რატომ გავს? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მეფელირის შემთხვევაშიც სიყვარულმა დააბრუნა ის საკუთარ თავთან. როგორც პეტრომოციკულის შემთხვევაში, პეტრე თუ შეცცოდავს, მიხედა იესუმ წერია, ქოსახარებს, ესე იგი ისევ სიყვარული აბრუნებს ის საკუთარ თავთან. ანუ სიყვარული შეუძლია და გაბრუნოს შენტავთან სიყალო შეუលია კვდარი გააცოცხლოს მაგრამ უსაქმოდ მხოლოდ სიტყვით ნათქვამ მიყარხარს შეუძლია რომ საერთოდ დაგანგრიოს და საერთოდ როგორც პიროვნება მთლიანად ჩამოქშალოს და უამრავი შეცდომა დაგაშვებს ან პიროვნების ჩამოშლას დამოსკუროცა შენ კარგავს საკუთარ თავს და უამრავ შეცდომას უშო რა ხდება მეფელირი შემთხვევაში. აი ცევას რობერტ შეაფასეთ მამა თაიმურას, აი, ოდესაც შვილებისთვის გადაბარებას ცდილობს ის სახელმწიფოს სახელმწიფოს მართვის ამბავში. ანუ ოდესაც რატვისებაზე მიგვანიშნებს, აი, ოდესაც მეფელირი გადაწყვეტს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კიდევ შეუძლია მას სახელმწიფოს მართოს, ის შვილებს აბარებს სამსაქმეს და ასე რომ ვთქვათ, გაურბის რაღაც პასუხისგებლობისგან. თან ანანწევლებს, ხო? ერთი ან სახელმწიფოს сам с акიтан დაკავშირებით მე მაქვს ესე თქვა гаურებული штабеჭდილება და гаურებული რატომ რატომ? იმიტომ რომ პირველ რიგში მე მაგახსენდება გიორგი მეორე რომელსაც რატომღაც ისტორიკოსებიან დავით აღმაშენინების მომ რომელსაც რატომღაც ისტორიკოსები მოეხსენები როგორც სუსთ მეფეს მაგრამ როგორც შეიძლება იყო სუსტი მეფე, რომელსაც чен აღზრდი დავით ეს კითხვა მე მაქვს ყოველთვის ეს ერთი რომ აბარებს ძალაუფლებას აბსოლუტურად გამოუცდელ ადამიანს, თუმცა იქამდე მიყავს, სანამ ძალაუფლებას չააბარებს, მაგრამ არის მეორე. არ შეიძლება ჩემი აზრით, არ შეიძლება არსებობდეს ყოფილი მეფე. აჰა. არ შეიძლება. ანუ მეფობა ძალაუფლება მუდმივია, მარა დიურგია. რა თქმა უნდა, ამას თვითონაც ხდება, თვითონაც ხდება და ესე ვთქვათ, აი ისევ ეკლესიასთან პარალელურად გავაკეთოთ, ესე ვთქვათ, титуლატურ მეფედ რჩება. გადასცემს, გაუყობს, გაუნაწილებს არასამართლიანად, რა თქმა უნდა, იმიტომ ერთი ჩაგრება აქვს, მაგრამ, ну, გაყობს, მაგრამ თვითონ არის. უბრალოდ ამ დროს ყოველთვის რა ხდება. ეს არის შენი სიცუსტე. ეს არის შენი სიცუსტე, ოდესsad შენ გასცემ, ესე ვთქვათ, გასცემ და პასუხისგებელი არ ხდები იმაზე, თუ რას გასცემ. ანუ შენ გაეცი სახელმწიფოს და galaxy მათზე ვინ შეიძლება არ მოგიმზადებია და ფაქტია შემდგომ უკვე მის ხოლებაში ეს ტრაგედიაც ვითარდება ხო? ანუ აქ არის ორი აი მე იმტომ აქვს გაორებული განცდა რომ აქ შეიძლება ვისაუბროთ იმაზეც რომ რა თქმა უნდა, როდესაც შენ ვერ ხვდები რომ 사த்தானდოდ ვერ ასრულებს შენს მოვალეობას და პასუხისგებლობას, ან ფიქრობ მეორე შემთხვევაში რომ უკეთესად სხვა შეუძლია მას დაუტმო, ეს ლოგიკური, მაგრამ არის მეორე. შენ მეფეა Мефихрда, შეიძლება іє іпоєс мефе, маграм, схванаїрад ганацило, ес ковелі. Ану, შეიძლება місце ізет адамянс, сахемцифо, ромеліц гамоуцдєлія місмртваші. Да амід удідесі шецдома даушва. Да саболуд мохтесіс, рац мохта. Тліанджамші. Амто ай, рогосєт, ес твари ай мжєлобі сакітхія, ромелі джобс. Ай ме ром кїтхос адамянма. გიორგი მეორის ნაბიჯი იყო იდეალური ნაბიჯი მაგრამ ის რომ დავითი არ ყოფილიყო ვინც გახდა შემდგომში დავითი ის 16 წლის ახალგაზრდა ბიჭი რომელიც შემდგომ უდიდესი წმინდა და უდიდესი მეფე გახდა მას რომ ეს დაკისრებული ვალდებულება არ შეესრულებინა როგორი იქნებოდა გიორგი მეორის ნაბიჯი ალბათ უკიდურესად ტრაგიკული თელის საქართველოსთვის იმიტომ რომ ისედაც იცის რომ რომელი მდგომარეობა იყო? დავითი იყო ჩვენი ქვეყანა იმ დღეს. დამეფებამდე. 아무তো აქ არის აი ძალიან საინტერესო. უბრალოდ ვფიქრობ მე რომ არ არ არს ანუ არ შეიძლება არსებდეს ყოფილი მეფი. დიახ. არ შეიძლება არსებდეს ყოფილი სიტყვაზე მომ პოეტი. რაღაცა ანუ ყოფილი ჩემპიონი ან რაღაცა ანუ აი ყველა ფერში არის რაღაცა რომელიც ა ყოფილი мама, მამაც მარადიულად არის, ხო? ყოფილი შვილი. ხო, ყოფილი ძოლი. ანუ ის ის აი ჯრიცერი საიდუმლოც რა არის? თოი ერთდება, ანუ ყო რარი, ეკლესია ყოფილი ცოლი არ არსებობს. არ არსებობს ეკლესიურად. ზია, აი საინტერესო თემა არის ძალიან მაგრამ ყოფილი საეკლესიო ნებართვა მეორე თორწინების. თუმცა, თუმცა შენ მასთან ხარ შეეღვლებული. ზეცაში ის საიდუმლო არ გაუქმებულა რაც აღევლული. მას რა თქმა უნდა აი შეიძლება ჩვენ ყოფილი ნათლობა თქვათ? ანუ აღარ ვარ ქრისტიანი, ითქვი ამ, შეიძლება თქვა, მაგრამ იმ ნათლობას გააუქმებ? ვერა ხო? გამორიცხულია. რომ მე ზიარე იმ ზიარებას გააუქმებ, იმ აღსარებას, რომ შეინანე უკან გამოინანებ, ესე ვთქვა, ეს სიტყვა რო გამოიყენეთ ხო? ანუ არ არსებობს ეკლესიურად ოფიციალურად, ანუ ეს რაც შენ ცხოვრებაში აღესრულება ერთხელ, ის არის მარადიული. დიახ. მამათემას რა არის შენი მარადიული ნიშანი? სახელოების ბანძის. ხოდ მეფელირიზე როარ ვისაუბროთ უშუალოდ ამ პერსონაჟზე. იქ კიდევ გვერდითა სიუჟეტებიც ვითარდება ამ ტრაგედიაში და აი თქო გლოსტერის პერსონაჟი და გლოსტერი და ედგარი, ხო, ორი შვილი ყავს ედგარი და ედმონდი, ხო, თუ არ შეგეცდება სახელისთვის რა დახსოს და როგორც მეფელირი იყავს კორდელიას, ასევე გლოსტერი რიყავს ედგარს. ანუ თითქოს აი ამ ნაწარმოებიდან გამომდინარე გამოდის ის, თითქოს კი არა ასია, რომ ვინც არის სამართლიანი, ვინც არის კეთილი, იგივე კენტი თქვა, კენტის შემთხვევაშიც. ის არის გარიყული, ის არის დაჩაგრული. ანუ ბოროცო და კეთილშორის მარადიული ბრძოლა, აი ამ კონკრეტული ნაწარმოების შემთხვევაში თითქოს აი სიკეთე იჩაღრება, ხო? კეთილი და სამართლიანი დაჩაგრულია. საინტერესოდან ვითარებს ამ სიუჟეტს ძალიან და როგორ აтряალებს პირიქით, ანუ აქ თუ მაგალითად როგორც სიტყვაზე ხალიარი მოღალატე ამ შემთხვევაში შვილი და ამ შემთხვევაში ასევე ხალიარი გულწრფელი სამართლიანი და ერთგული, ასევე💡იქითაც ზუსტად ისვითარდება. ხო, იქაც ჩვენ ხედავთ ერთგულებს, ანუ საპირისპირო, აი რა საოცარია, რომ ზუსტად ისევ იმ სიტყვებთან მივდივართ, რომელსაც წმინაწერელი გვეუბნება, რომ არ არის შევა დედაკაცს და მამაკაცს, ამასაც როგორ ანვითარებს, რომ მან არ გვიჩვენა მხოლოდ ის, რომ კაც შეუძლია გაკიდოს და თუნდაც შვილი იყოს და ასევე შეუძლია აბსოლუტურად უანგაროდ მიერდგულოს. მხოლოდ ეს არ წარმოაჩინა, ანუ არ არის, აქ არის, ამ შემთხვევაში არის კაციც, კაცსაც შეუძლია გაკიდოს და ასევე კაცსაც შეთუნდა ძილი იყოს, კაცსაც შეუძლია რომ უზომოდ და وانგაროთ, გერდგულოს და თუნდაც არ იყოს არც ერთი შენი ახლობელი და ნათესავი, უბრალოდ საერთოდ სურ სხვა ადამიანს, რომელსაც შეუყარდი, შეუძლია რომ გერდგულოს. აქ ჩემი აზრით ყველაზე მთავარი სათქმელი არის ის, რომ რა განსხვავება გულწრფელობასა, გულუბყვილობასა და მლიქვნელობას შორის? აი ამას ამბობს, ამას გვაჩვენებს, აი ხელისგულზე გვიდებს. ჩვენ ვხედავთ გულწრფელობას, რომელიც უთქმელია, გულोपყილობას, რომელიც ხშიরাত შეცდომას გაშვებს და ასევე ვხედავთ მლიქვნელობას, რომელიც დიდი ბოროტების სათავეა. და ნუ ბოლოს არის დასასრული. რომელიც ალბათ კულმინაცია ამ ყოველივეში თავისი ტრაგიზმით. ტრაგიზმითამდე და გალაქტიონი, რომ არ გახსენოთ, რომელმაც ექსტაიფში გამოხატა მთელი ამ ტრაგედიის ტრაგიზმი, აი ამ ნაწარმოების ტრაგიზმი და მე ავტირდივით მე ფელირილირი, ყველასგან მიტოვებული. ალბათ ყველა ადამიანი ამ სიტუაციებში საკუთარ თავს დაინახავს. ა ისაოცარია და აი ამ რუბრიკის კიდევ ერთი ესე ვთქვათ მოტივი რა არის, რომ პირველი მთარგმნელი შექსპირის არის ივანე მაჭაბელი და ილია ჭავჭავაძე, ხო, ერთობლივი თარგმანია ესე ვთქვათ. მეფელირის და ესე იგი, ილია ჭავჭავაძე ჩვენი ეკლესიის უდიდესი წმინდაია. ესე იგი, რაოდენ საჭირო იყო? რაოდენ საჭირო იყო ეს შესანიშნავი შექსპირისეული მონათხრობი ქართველი ერისთვის, რომ ქართველებს საკუთარი თავი დაინახა, ხო? შემდგომში რა თქმა უნდა сват сват თარგმნის ამას და უკვე დღევანდელ დღეს შეგვიძლია ვნახოთ ეს თარგმანი ახალქართული უკვე მაგრამ წარმოიდგინეთ ეს რომ რა ეპოქა რომელი საუკუნია ხო ის დროა და ის ეპოქა როცა წერა კითხვის გამორჩელი საზოგადოება ხალხმა წერა და კითხვაც კი არიწის და ამ ეპოქაში ჩვენ თარგმნით შექსპირს მეფელირს და თარგმნის ვინ ილია ჭავჭავაძე ივანე მაჭაბელი ადამიან რომელიც საქართველოს ბედზე ფიქრობენ და ჰამაში აيام უდიდეს შესანიშნაო კნილებაში ქართველიერ საკუთარ თავში ახედებინ. რომ აი ეს არის. აი ეს ვართ ჩვენ. ჩვენ შეგვიძლია უზომო და უანგარო სიყვარული, მაგრამ ასევე შეგვიძლია უზომო და უანგარო სიძულვილი და ღალატი. რომელიც ხელს სიყვარულის სახელით შეფუთოთ. დიახ. ტრაგედიის დასასრული მომათეიმურას წყვეობიდანაც გათავისუფლეს მეფელირი, თუმცა ა გარდაიცვლება მაინც. აი, დღევანდელობაში და ჩვენს რეალობაში რომ გადმოვიტანოთ, უბრალოდ ცხოვრებ ცხოვრებისეულში რომ გადმოვიტანოთ. აი, რამდენად შესაძლებელია მოასწrafos, ასე როგარად ადამიანის სიცოცხლე და დააჭრას მისი გარდაცვლა ჩვენს მსერ განვლილმა ცხოვრებამ. ჩვენ როგორ ვიცხოვრებთ. ძალიან საინტერესო თხოვნა და ალბათ ზუსტად ეს ხდება მეფელირი შემთხვევაშიც. ის ვერ გაუძლებს. ვერ უძლებს ამ ტრაგედიას არა. ай пеш და პირ ამბობს და იმ საუცარ სიტყვებს ხო ან სიტყვაზე მოიცხენიც ვირთხად შეიძლება ცოცხალი უნდა იყოს და შენ არა ან ვერ უძლებს ადამიანი ადამიანის გული არის ძალიან მსუბუქი ადამიანის სული არის ძალიან სენსიტიური ძალიან მგრძნობიარეა ადამიანი და ამიტომ შეიძლება ის ვერ უძლებს ამ ადამიანურ განცდას და რა თქმა უნდა და راسაკვირველია შეიძლება راسაკვირველია შეიძლება ნებისმიერმა, იმიტომ, იმიტომ არის, რომ ჩვენ ყველანი უნდა გავუფრთხილდეთ თითოეულ სიტყვას, რომელსაც ერთმანეც ვეუბნებით. თითოეულქმედებას ყურადღება უნდა მიაქციოთ, იმიტომ, რომ ამ სიტყვით და ამქმედებით შეიძლება ერთმანეთს ზიანი მივაყენოთ. მაცხოვარი რაც ბრძანებს, ის კი არ შეურაცხყოფს და შეეგინება ადამიანს, რაც შემოვალი, არამედ ის, რაც გამომოვალი. რატომ იმიტომ რომ გულს გაივლის და ბაგეებით და შექსპირი ზუსტად ამას ეხება, რომდესაც აი გულიო პირიდან აი საოცარ სიტყვებს ამბობს, ხო? აი ზუსტად ამას ეხება. ის გულიდან ამომავალი ეს არის ძალიან ძალიან ძიმე სიტყვა და ასევე ძალიან ძალიან დიდი სიხარულის მომტანი სიტყვა თითეული ადამიანისთვის. გაჩნე ამ გულიდან რა მოდის? და ზუსტად ეს არის შექსპირიც. გوانახებს რომ ადამიანის გულიდან ამომავალ სიტყვასა და მისის სულიდან ესე ვთქვათ შექმნილ მოქმედას შეუძლია ადამიანი მიიყვანოს ტრაგიზმამდე და შეუძليا ის აიყვანოს დიდებამდეც. დიახ. და აი ეს ეს ჭიდილია ამ ამ ყოვლიოს. აი შვილი ზღალათი, აი ამ თემას რომ მიუბრუნდეთ, მამათეიმოს გウェლის ნაკვენზე მწარეაო, ხო? მეფელირი ესე ამბობს. აა რატომ ხდება ასე, რომ აი მეორდება სულ ეს история და შვილები მამის ხალატობენ. ეს ყველა ეპოქაში ასეა, სამწუხაროდ. "ჩემი აზრით, აკისე უბრუნდებით იმ საუცარ" სიუჯეთ როდესაც შექსპირი აღწერს ამ ღალაც და მეორის ფრიუიი ჩდება ადამიანს ანალოგია იმისა რომ ყოვლის შემოქმედი ღმერთი ყლას мама ირჩევს თავისინებით 12 მოციქულს და აქ და მისის შვილია ყელაფა როგორც ტიტული ჩვენგან აქაც ხდები შვილის ღალაც ხშიরাত ამბობენ რომ 셰ксპირი არ იყო გამორჩეული რაღაც 셰ксპირი არის ძალიან დიდი ქრისტიანი როგორც მეფელიი თუნდაც მისი რაღაცა სხვა მხარეებიდან გამომდინარე სადაც არ ჩანს მისი ქრისტიანობა პირიქით წარმრთული ან რას ვუპრო ეს ათოსი 셰ксპირისეული პათოსი რომ შვილი მამას ღალატობს ეს არის ზუსტად ანალოგი მისა და იქიდან აღებული ანალოგი ზუსტად როდესაც იუდა Christ disgusts. და მგონია რომ ყველა ერთ ჩვენი რუბრიკის მიზანიც ეს არის, რომ ყველა მსგავსი აი universal საუკეთესო რაღაცა სააोत्صარი, ნაწარმოები და შემოქმედა ناسარძოებია სახარების ეულისურით. ეს არის ზუსტად ისულისკვეთება. იმიტომ რომ ზუსტად იუდა მსგავსად ხალატებს და როგორ? იუდა როგორ გასცემს? კოცის ამბორით. კოცის სიყვარულს გამო. დიახ, ესენიც ფარისევლობით გასცემენ. ნახე, ვინც არ ამბობს რომ უყვარს, ანუ ამბობს რომ ჩეულ, ვინც აი ცაზე ისა დედამიწაზე სამყაროს თავისუფლებაზე მეტად უყვარს, ვინც ამ სიყვას ეუნება ისინი გასცემენ. ანუ აკად სიყვარულით არის გასცემის ნიშანი. და იქაც სიყვარულით არის გასცემის ნიშანი. ამიტომ აი ძალიან დიდი პარალელია. ამ ყოველივეში და ზუსტად ჩვენი რუბრიკის მიზანიც ესაა, რომ ჩვენ ეს პარალელები დავინახოთ და დავფიქრდეთ ვის გავართ თუმდაც აი მეფელირში ვის გავართ ჩვენ ვინ ვართ იქნებ მეფელირის ყველათვისება ერთად გვაქვს ჩვენს ალბათ გვაქვს ხო ანუ იმიტომ რომ მის გრძნობები ის თვისებები რა ზოგადად ადამიანს ახასიათებს აქვს ადამიანის დაცემულ ბუნებას სამწუხაროდ საბოლოოდ მიხვდა თუ არა გარჩია თუ არა იმ გაგებით მეფელირმა კორდელია ის მისი дебისაგან რომ 12 ორდელიასამდე დაყარებია, ოდესაც омში დაეხмара მის გვერდით და ის მარტო აღარ დატოვა და პლუს ამას საუბრისასასრულისკენ მივიდივართ. რა არის ის მთავარი მიზეზი და ასე ვთქვათ ნიშანი ტრაგედიისა, რომ მე-17 საუკუნის შემდეგ, ამდენი საუკუნის გასვლის შემდეგ, დღესაც ასეთი აქტუალურია, დღესაც შტაგონების წყაროთი იხცევა ხოლმე რეჟისორებისთვის და უამრავი სპექტაკლი გвихილავს, ხო? залин заинтересовать втарდება шекспиრის შემდგომ ამ ნაწარმოების ისტორია იმიტომ რომ ალბათ არ დარჩენილა სოფიო სენა სადაც არ დადგმულა და დღემდე არის გამათი რომელი უკეთესია ძალიან რთული როგორც амбобина მას ძალიან რთულია უბრალოდ ამის ესე თქვა და თავ არის სათქმელი ყველა ზო თავ არის სათქმელი ჩემი აზრით რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ ვშელოთ არის ის რომ ანუ რა რა განსხვავებაა ესე ვთქვათ სიყwarlში, რომელსაც ადამიანს ეუნები და საქმით არ გამოხატავ და სიყwarlში, რომელიც შეიძლება ვერ უთხრა ადამიანს, მაგრამ საქმით გამოხატო. ანუ რა განსხვავება ერთ შეუძليا დაცემული აღადგენოს და მეორე შეუលია აღდგენილი დასწეს. და ჩემი აზრით ეს არის ყველაზე მეტად არის სათქმელი და კიდევ ერთი. ყველა ფერი შეიძლება მოხდეს ხორებაში. და ყველანი ერთი მოვლენის წინაშე ვარ თანასტორი, რომელსაც ქვია სიკვდილი. აი სიკვდილი ყოველ სათანასტორის აქვს ყველაფერი მთვარდება. მიუხედავად ყველაფრისა, რაც არ უნდა მოხდეს ცხოვრებაში და წარსდგები პირუთნელ სამშჯავროზე. სადაც უკვე იმის მიხედვით აღარ განარჩევს, ვინ უკეტეს სიტყვას გეტყვის, ვინ უფრო მეтат მოსიყვარულე იქნება სიტყვით, ან ის, იქ უკვე პირუთნელი სამშჯავრო. იქ არ არის გარჩევა იმის მიხედვით, მე როგორ მინდა. იქ არის ნერთი საჯული, რომელიც საკუთარი შინაგანი პიროვნებით განგსძი შე. თუ ვინ ხარ რეალურად შენ? თუ შენი სიტყვების უკან რა იყო? და შენი სიტყვების უკან თუნდაც რა იმალებოდა, ან თუნდაც რა გულწრფელობა იყო. რაც ჩანს ამ ნაწმუებში. ორი შვილის შემთხვევაში რა იმალებოდა მათ სიტყვების უკან და ერთი შვილის შემთხვევაში რა გულწრფელობა იყო მისი? ვერ გამოუხატველი სიყვარულის სიმღერა ძალიან დიდი მადლობა მამა თეიმურას ამ ესეთი საინტერესო განხილვის წეს და საუბრისთვის. ჩვენ ვახსენეთ რომ არაერთ სცენაზე سوفკლიო თეატრების, დადგმვა შექსპირის მეფელირი, მაგრამ ჩვენ გვახსოვს კარგად რამ Verschkikodis-ის მე განსახიერებული მეფელირი, რომელიც დურუას და ბატონი ზურაბ ჭიქვის მეფელირი დღესაც არის ინო მსხიორთა თეატრის რეპერტუარში და მე ვურჩევ ყველას რომ ეს სპექტაკლი ნახოს. შევახსენებ მაყურებელს რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო سوف დიჩაილუ მდებარე ყოლაყინდაფტის მშობლის მიძინების სახლობის სტაძრის წინამძღარი ვდელი თეიმურას ქორიძეა